მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმის მეორე ეტაპი დაიწყო სისტემური რეგისტრაციის საპილოტო პროექტის ფარგლებში მოქალაქეები, რომლებიც მიწის ნაკვეთებს სათანადო საბუთების არ ქონის დოკუმენტებში არსებული ხარვეზების სამეზობლო დავების საკადასტრო აზომვითი ნახაზისთვის საჭირო საფასურის თუ სხვა მიზეზების გამო ვერ ირეგისტრირებდნენ, ნაკვეთების რეგისტრაციას უფასოდ, მარტივად და ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე შეძლებენ. პაპუნა უგრეხელიძე საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო პაპუნა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რას გულისხმობს მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმის მეორე ეტაპი, უფრო კონკრეტულად ამჯერად რას შესთავაზებთ მოქალაქეებს? მოგესალმებით, რომ 2016 წლის 1 აგვისტოდან დაიწყო მიწის რეგისტრაციის რეფორმა. ეს რეფორმა მოიწონა მთავრობამ და დაამტკიცა პარლამენტმა კანონის სახით. პირველი ნაწილი გულისხმობდა გამარტივებას პროცედურების, როდესაც მოქალაქეები მოგმართავდნენ. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო გახდა პროაქტიული ორგანიზაცია, რაც გულისხმობს იმას, რომ მას შემდეგ რაც მოქალაქე მოგმართავდა, ყველა საჭირო პროცედურას საჯარო რეესტრი განახორციელებდა. იქნებოდა ეს დოკუმენტების მოძიება, გარკვეული გარემოებების დადასტურება, ასევე სახელმწიფო აფინანსებდა საკადასტრო აზომვითი ნახაზების საფასურს. ეხლა დღეს იწყება მეორე ეტაპი მიწის რეგისტრაციის რეფორმისა, რაც გულისხმობს, რომ სახელმწიფო, ანუ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო საკუთარი ინიციატივით სისტემურად აღწერს ყველა მიწის ნაკვეთებს და მათ მესაკუთრეებს, რაც გარკვეულ არეალში, საპილოტო არეალებში არის მოქცეული. პირველი ასეთი არეალი არის მანგლისი, სადაც დღეს საზოგადოებრივ ცენტრში, ეგრეთ წოდებულ სოფლის სახლში შედგება მოსახლეობასთან შეხვედრა და ამ პროექტის შესახებ ვისაუბრებთ. იგულისხმება, რომ სახელმწიფო, ანუ საჯარო რეესტრი საკუთარი რესურსით მოიძიებს ყველა იმ დოკუმენტს, რომელიც საჭირო არის უფლების რეგისტრაციისთვის, ჩაატარებს საკადასტრო აზომვითი ნახაზების შესრულებას და შესაბამისად ჩვენი ამოცანა იქნება მანგლისის არეალში, რომელიც პირველი არეალი, როგორც უკვე ვთქვი, განახორციელებს მიწის რეგისტრაციას. სრული არეალი დაიფარება და აღიწერება ყველა ის მიწის ნაკვეთი, 12 დასახლება შეირჩა, თუ არ ვცდები, ამ მეორე ეტაპისთვის რა პრინციპში არჩიეთ? პროექტის ფარგლებში, რომელიც 2017 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს, 12 არეალი არის მოქცეული სხვადასხვა გეოგრაფიული ნიშნით შერჩეული. მოგეხსენებათ, რომ არსებობდა 64 სარეგისტრაციო სამსახური, რომელიც სხვადასხვა პრაქტიკით გამოირჩეოდა, შესაბამისად ამ მრავალფეროვნების გათვალისწინებით ჩვენ შევარჩიეთ მაღალმთიანი რეგიონებიდან დაწყებული, ასევე კახეთის რეგიონებით. ზოგადად როგორი სურათი გვაქვს დღეს საქართველოში მიწის რა ნაწილია, თუ გვაქვს საერთოდ ესეთი სურათი მკაფიო, რა ნაწილი არის დაურეგისტრირებელი და აღურიცხავი? სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ეს სურათი სახარბიელო არ არის და მას მერე რაც სახელმწიფომ განაკერძოა საკუთრება გლეხებზე და საქართველოს მოქალაქეებზე, სამწუხაროდ დიდი ნაწილი რეგისტრირებული არ არის და რეგისტრაციის შემდეგ წარმოიშვება სწორედ სრულფასოვანი საკუთრების უფლება. ეს პროექტი, ეგრეთ წოდებული რეფორმა არის თუ არა რაღაც ერთგვარი წინაპირობა, რომ მთლიანი საკადასტრი შეიქმნას და რაღაც უფრო დაალაგდეს მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებული საკითხები? აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, მიზანი და საბოლოო მიზანი ამ პროექტისა ორივე ნაწილისა, პირველი ეტაპისა და მეორე ეტაპისა არის ის, რომ სრულად აღიწეროს და გქონდეს სრული საკადასტრო ბაზა, ვინ რას ფლობს, სახელმწიფო რას ფლობს, მუნიციპალიტეტი რას ფლობს, კერძო მესაკუთრეები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რას ფლობენ, იმისთვის რომ საკუთრების უფლება კიდევ უფრო დაცული იქნება. რა ვადაში შეიძლება რომ ამ შედეგს მივახციოთ? საპილოტო პროექტის მიზანი არის ეროვნული სტრატეგია შევიმუშაოთ და მთელი ქვეყნის მასშტაბით განვახორციელოთ და განვავრცოთ ეს მიწის რეგისტრაციის რეფორმა, ანუ სისტემური აღრიცხვა. მას მერე რაც გვექნება სურათი, რამდენად სწორია ის მეთოდოლოგია, როგორც ჩვენ ვარეგისტრირებთ და რა გზითაც მივდივართ, შეიქმნება ეროვნული სტრატეგია, რომლის შემდგომაც გვექნება სრული სურათი რა ვადებში შეიძლება დავასრულოთ მთელი ქვეყნის. საკმაოდ ძვირადღირებული პროცესია, როგორც ხვდები, რა დაფინანსება გვაქვს ამ ნაწილში, ვთქვათ, სახელმწიფო რამდენს ხარჯავს და როგორც ვიცი, მსოფლიო ბანკთან თანამშრომლობთ. დიახ, ეს მეორე ეტაპი მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით მიმდინარეობს. მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი არის ამ ეტაპისთვის 2,5 მილიონი დოლარი. კიდევ იგეგმება დაახლოებით 4 მილიონი დოლარის ფარგლებში ამ დახმარების გაზრდა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო თავის მხრივაც გარკვეულ რესურსს გაიღებს სპორადული რეგისტრაციის ნაწილში. თქვენ პირველი ეტაპი ახსენეთ, როდესაც საუბარი დავიწყეთ ამ რეფორმის, რა შედეგები გვაქვს დღეისთვის პირველი ეტაპის ფარგლებში, თქვათ, რამდენ მოქალაქეს დაურეგისტრირდა უკვე მიწა? თამამად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან წარმატებით დაიწყო და მიმდინარეობს. პირველი ეტაპი ეს ის ეტაპია, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს გავუმარტივეთ პროცედურები და წავახალისეთ რეგისტრაცია.
რეგისტრაცია. მაშინ როდესაც ჩვენ ვაკეთებთ ყველა იმ სამსახურს, ყველა იმ დოკუმენტების მოძიებას, რაც მოქალაქეს სჭირდება საკუთრების უფლების დადგენისთვის, მომართვიანობა დაახლოებით 400%-ით არის გაზრდილი. თუ ჩვენ ყოველდღიურად 500 განაცხადს ვიღებდით მოქალაქეებისთვის მიწის რეგისტრაციისა, დღეს ვიღებთ 2500-3000 განაცხადს. 200,000-მდე საკუთრების უფლება რეგისტრირებულია დღეისათვის 2016 წლის 1 აგვისტოდან, რაც საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრია და არის დაახლოებით 10% იმ მიწებისა, რომელიც საბოლოო ჯამში უნდა დარეგისტრირდეს. 2 მილიონამდე მიწის ნაკვეთი არის დასარეგისტრირებელი, 200,000 ამ პროექტის ფარგლებში ყოველგვარი ბარიერების გარეშე, ფინანსური, იურიდიული თუ ბიუროკრატიული უკვე რეგისტრირებულია. დაახლოებით 90,000 საკადასტრო აზომვითი ნახაზი დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ. ამ პროექტის ფარგლებში არის ძალიან ბევრი უფასო სერვისი, მათ შორის არის სანოტარო მედიაცია, ხშირია სამეზობლო დავები, რომლებიც რთულ პროცედურას გულისხმობდა სასამართლო გზით, შესაბამისად ნოტარიუსები ამ დავებს აგვარებენ უფრო მოკლე ვადაში და უფასო დაახლოებით 300 ესეთი დავა უკვე ნოტარიუსების მიერ სანოტარო მედიაციის მიერ წარმატებით არის რეგისტრირებული. მეორე ეტაპის ფარგლებში ყველა მოსახლეს ამ შერჩეულ 12 რეგიონში მიდიხართ და ყველა მოსახლეს უკეთებთ საკადასტრო აზომვით ნახავს. დიახ, კონტრაქტორი ფირმა, რომელიც გამარჯვებული არის ტენდერში, თელს არეალს აზომავს და აიდენტიფიცირებს, მოიძიებს უფლების დამდგენ დოკუმენტებს და ყველა მოსახლეს აბსოლუტურად უფასოდ დაურეგისტრირდება. ეს მეორე ეტაპის ფარგლებში დაახლოებით რამ ზომის მიწას მოიცავთ? ეს არის დაახლოებით 50,000 მიწის ნაკვეთი 12-ვე საპილოტო არეალში. პირველი მანგლისი დაახლოებით 5,000 მიწის ნაკვეთის კერძო მესაკუთრის რეგისტრაციას გულისხმობს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დაგვრჩეს ეგრეთ წოდებული თეთრი ლაქები, შესაბამისად უნდა გაიმიჯროს სახელმწიფო საკუთრება, მუნიციპალური საკუთრება და კერძო საკუთრება, რა თქმა უნდა. თქვენ სამეზობლო დავები ახსენეთ, საკმაოდ ხშირია ესეთი შემთხვევები და რამდენად მარტივად გვარდება? რამდენჯერმე იყო მცდელობა მიწის რეფორმა ჩატარებული იყო სამწუხაროდ ყველა ამ რეფორმას ახდა საკუთარი ხარვეზები. ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც მიწის რეგისტრაციას ახლავს და ჩვენ გვინდა რომ გავასწოროთ ამ რეფორმის ფარგლებში, ეს არის ეგრეთ წოდებული გადაფარვის პრობლემა. ეს მარტივად რომ აუხსნათ გულისხმობს, რომ გეოგრაფია, მიწის ნაკვეთების გეოგრაფია არ არის ზუსტ კოორდინატებში მოცემული, შესაბამისად მოქალაქეებს იქ სადაც ეგულებათ საკუთარი მიწის ნაკვეთი შეიძლება დახვედროდათ მეზობლის მიწის ნაკვეთი რეგისტრირებული, ვინაიდან თავის დროზე ეს რეფორმა ხარვეზებით მიმდინარეობდა. და ასეთ შემთხვევები ბევრია. ასეთი შემთხვევები საკმაოდ ბევრია, რომლებიც დღესაც გვიქმნის პრობლემებს რეგისტრაციის პროცესში. როგორ გვარდება მე საბოლოოდ? სწორედ ეს კანონი გულისხმობს და უამრავი მექანიზმი არის ჩადებული ამ კანონში იმისათვის, რომ უკვე არსებული ხარვეზები გასწორდეს და მომავალში პრევენციულად ავიცილოთ თავიდან არასწორი, არაკორექტული რეგისტრაცია. შესაბამისად, ვიკვლევთ გაცილებით მეტ გარემოებას სადებარეოს მიწის ნაკვეთი. როდემდე გაგრძელდება მეორე ეტაპი და შემდეგ ეტაპზე უკვე რა იგეგმება რეფორმის? ეს მაინტერესებს თუ შეიძლება. 2017 წლის ბოლომდე ჩვენ 12 საპილოტო არეალს დავასრულებთ, ანუ 50,000 მიწის ნაკვეთს დავარეგისტრირებთ, გვექნება მეთოდოლოგია, გვექნება სურათი, რამდენად სწორად მუშაობს ეს მეთოდოლოგია და ყოველივე ამ ანალიზის შემდეგ 2017 წლის ბოლომდე გვექნება საერთო ეროვნული სტრატეგია მიწის სისტემური რეგისტრაციის შესახებ და შემდგომ რა თქმა უნდა გაგრძელდება მუშაობა სტრატეგიაზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს რა თქმა უნდა. შეიძლება ითქვას, რომ ეს სტრატეგია რეფორმის პირველი ეტაპის მიერ უკვე შემოწმებულია და გატესტილია, რომ ეს სწორად და კარგად მუშაობს. ამაზე მეტყველებს ის ციფრები, რაც ჩვენ დღეისათვის აგვაქვს და გავიმეორებთ, რომ ეს არის 200,000 მიწის ნაკვეთი რეგისტრირებული 11 თვეში, რაც საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრი არის. ეს მეთოდოლოგია არის ასევე სისტემური რეგისტრაციის მეთოდოლოგია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საერთო დაახლოებით იგივე ფორმით გაგრძელდება სამომავლოდაც, რადგან საპილოტო პროექტის ფარგლებში ტესტავთ და ადაპტირებთ. ცირედი კორექტირებებით, ალბათ მას შემდეგ რაც ვექნება ანალიზი, რამდენად კარგად მუშაობს ყოველივე ის, რაც ჩვენ შევიმუშავებთ. თუ უნდა ვივარაუდოთ, რომ 11 თვეში დაახლოებით 10%-ის რეგისტრაცია მოხერხდა, ალბათ დაახლოებით 10 წელი დაჭირდება, ხო? მთლიანად საქართველოს მიწების. იცით, საპილოტო არეალს ჩვენ ძალიან ფრთხილად უყურებთ და რა თქმა უნდა არ იგულისხმება, რომ საერთო ეროვნული სტრატეგია ამ ტემპებით განხორციელდება. ვინაიდან ჩვენ საპილოტო
პროექტს ვახორციელებთ და ვაკვირდებით, რამდენად სწორია ჩვენი მეთოდოლოგია, შესაბამისად იგულისხმება, რომ მას მერე რაც დავწუნდებით, რომ სწორია ეს მეთოდოლოგია, გაცილებით უფრო ჩქარი ტემპით ვიმოძრავებთ და უფრო სწრაფად შევძლებთ ამ მიწის რეგისტრაციას. ძალიან კარგი. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ბლოკჩეინთან დაკავშირებით, ყველა ეს რეგისტრირებული მიწა და დოკუმენტი სავარაუდოდ უკვე ხდება ბლოკჩეინში, როგორც ვიცით და როგორც გვაქვს ინფორმაცია. რამდენად წარმატებით მუშაობს საქართველოში ეს ინოვაციური მიდგომა, რომელიც დანერგა საჯარო რეესტრმა? როგორც მოიხსენიებენ ბლოკჩეინის ტექნოლოგიას, ეს არის 21 საუკუნის ინტერნეტი, უკვე საქვეყნოდ აღიარებულია და ეს სადავო აღარ არის. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო არის პირველი სახელმწიფო ორგანიზაცია და საქართველო არის პირველი სახელმწიფო, რომელიც ამ ტექნოლოგიას იყენებს საკუთარი საქმიანობისას. ჩვენ დღეისათვის უკვე 200,000-ზე მეტი ამონაწერი კი არის საჯარო რეესტრის ძირითადი დოკუმენტი, სადაც ყველა ის ძირითადი ინფორმაცია არის მოცემული, რომელიც მიწის მესაკუთრეს გააჩნია, მოხდა ბლოკჩეინის, ეგრეთ წოდებულ ბიტკოინის ქსელში, რაც გულისხმობს, რომ ეს ინფორმაცია და შესაბამისად საკუთრების უფლება უკვე საერთაშორისო მასშტაბით არის დაცული და შესაბამისად გამჭირვალე შეუძლებელია მისი შეცვლა, ამონაწერის მფლობელმა შეიძლება ნახოს მარტივად საკუთარი ამონაწერი ბლოკჩეინში? ჩვენ ვებგვერდზე არის ეგრეთ წოდებული ჰეშ-კოდი, ეგრეთ წოდებული ელექტრონული თითის ანაბეჭდი, რაც გულისხმობს და ადასტურებს იდენტურობას იმ ამონაწერისა, რომელიც გაცემული იყო იმ მომენტისთვის, როდესაც მოქალაქემ ეს მოითხოვა. შესაბამისად, ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით ძალიან მარტივია ამის გადამოწმება. ასევე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ სულ ახლახანს დავასრულეთ მობილურ აპლიკაციაზე მუშაობა, სადაც ყველა ინფორმაცია უძრავი ქონების შესახებ, რომელიც ჩვენი ოფიციალური ვებგვერდის მეშვეობით არის შესაძლებელი მოინახულოთ, ასევე მობილურ აპლიკაციაში პლანშეტურ დანადგარებზე არის შესაძლებელი, რომ ძალიან მარტივად მოიძიოთ და აქვე არის დამატებითი სერვისი, სადაც შეგიძლიათ ბლოკჩეინის ჰეშ-კოდი მოიპოვოთ და დაადასტუროთ თქვენი. ან პროექტმა გაამართლა? მე ვფიქრობ, რომ პროექტმა ძალიან გაამართლა, ამის შესახებ წერდა ძალიან დიდი საერთაშორისო გამოცემები, როგორც არის Forbes-ი, Economics-ი, NASDAQ-ის საერთაშორისო გამოცემა და ჩვენ ვართ აღიარებულები, როგორც პირველი სახელმწიფო, რომელმაც ბლოკჩეინ ტექნოლოგია გამოიყენა. ჩვენ ვაშინგტონში დიდი რესურსებს მოითხოვს სავარაუდოდ მათ შორის სერვერებსაც, როგორ კლავდებით თქვათ აი ამ თუ თანამშრომლობთ? ჩვენ თანამშრომლობთ ბიტკოინების, კრიპტოვალუტის მომპოვებელ დიდ კომპანიასთან, როგორც არის Bitfury ჯგუფი ოპერირებს საქართველოში, რაც ჩვენ გარკვეულ უპირატესობას გვაძლევს სხვა ქვეყნებთან. ანუ მათ სერვერებს იყენებთ შეიძლება. სერვისი არის მათი. მაინტერესებს რამე რისკებს თუ განიხილავთ, მაინც რადგან პირველი პრეცედენტია შესაძლოა, თქვათ, დროთა განმავლობაში გამოცდილებაში გარკვეული რისკებიც იყოს, თუ არის ასეთი მოლოდინი. რა თქმა უნდა, არ არსებობს პროექტი, რომელსაც რისკები არ აქვს და პროექტის ერთ-ერთი ნაწილი სწორედ რისკების გაწერა არის. ჩვენი პროექტი იმდაგვარად არის ბლოკჩეინში აგებული, რომ ჩვენ ნებისმიერ წამს გვაქვს შესაძლებლობა დაუბრუნდეთ სტატუს quo-ს, იქ სადაც ვიყავთ. ანუ ბლოკჩეინის გარეშე გავაგრძელოთ ცხოვრება. ისე რომ არავინ არ თუმცა ჩვენ ამას არ განვიხილავთ, რომ ამ ტექნოლოგიას და ამ პროექტს რამ რისკი ემუქრებოდეს, იმიტომ რომ სულ უფრო მეტი სახელმწიფო, სულ უფრო მეტი კერძო ორგანიზაცია განიხილავს ბლოკჩეინის გამოყენების შესაძლებლობებს, იმიტომ რომ ეს არის თანამედროვე, მოითხოვს ნაკლებ ადამიანურ რესურსს, შეუძლებელია ამ ინფორმაციის განადგურება, წაშლა, ეს არის დეცენტრალიზებული ბაზა, რომელიც თავმოყრილია 100,000-ობით კომპიუტერში და ყველა ეს ასლი არის თანაბარწილად და უსაფრთხოები, კიბერუსაფრთხოების თვალსაზრისითაც დაცულია. უტრირებულად რო ვთქვა, თუ ეს ინფორმაცია არის 100 კომპიუტერში თანაბარწილად გადანაწილებული, 95 კომპიუტერიც რო განადგურდეს, ის დარჩენილი ნაწილი საკმარისია იმისთვის, რომ მოვიპოვოთ ორიგინალური ინფორმაცია. ძალიან კარგი, მედი მაქვს, რომ ურისკო პროექტი აღმოჩნდება. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. პაპუნა უგრეხელიძე, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.